Akitaladze atxadebs rom im shemtkhovashi tu khelisuplebas tiki dazaralebulobisvis ukve dadaritsxuli 80 millioni laris kharchis miznobriobas tsarmoadres da daasabutebs rom es tanxa sakmarisi ariqo mzadaris kidev gadaritsxos tanxa byudzhetshi shedaxsenebs koalitsia kartuli otsnebis tsers dartisrebuli jaremis dadaxtis vada dres amoetsura shesabamisad dgheidan iqeba izulebiti axsrulebis protsesi axsrulebis eronuli biuro ametabze ara konkretebs izulebiti axsrulebis formebs akitaladze sabanko andarishebi prokuratori shuamdroblobis saputzulse tbilisis sakala სასამართლომ 26 ივლისს დააყადაღა. ახალი საუბარი აღწევა, მაგრამ იყო საუბარი. ყველაფერი გაუგებარია ჩვენთვის, თუ საწაიღო ხელისუფლება ეს თანხა მათ არ შეუძლიათ თქვან, რომ ბიუჯეტში თანხა არ შესულა. ფაქტიურად ეს მოსახლეობა, ეს ადამიანები ფაქტიურად დარჩა ყოველგვარი განსხვავების გარეშე. და კიდევ ერთხელ ამას ხაზგასმით ვამბობ, თუ მიაწვიან იმ თანხას, რომელიც პატრონობიზინა გადარიცხა თითეული ოჯახისთვის, თითეული მოქალაქისთვის, რომლებიც დაზარალებულია, ჩვენ სათვართ დღესვე გადავრისხოთ ის დაკისრებული ჯარიმა, რომელიც ჩემთან მიმართებაშია და რომელიც ბატონ ბიზინასთან მიმართებაშია.